არჩევნები ეს არის განათლების კანონის მიერ გათვალისწინებული, რომ ყველა საჯარო სკოლაში სწავლის დაწყებიდან არაუგვიანეს ერთი თვისა უნდა ჩატარდეს სკოლის მოსწავლეთა თვითმმართველობის არჩევნები. თუ რატომ ვართ ჩვენ აქ, ეს არის სკოლის მოსწავლეთა თვითმმართველობის გაძლიერების და მხარდაჭერის პროექტი, რომელშიც არის ერთ-ერთი სკოლა ჩართული, ნომერი 123 საჯარო სკოლა. Და ჩვენ უშუალოდ აქამდე ვცდილობდით, რომ აგვერჩი ეს ბავშვები, რომელსაც სურდა თვითმმართველობაში მოხვედრა, რომ მათთვის მიგვეცა ყველა ის უნარები, რაც ეჭირუა ძლიერი თვითმმართველობის ჩამოსაყალიბებლად. Დღეს კი უკვე არის ჩვენი პროექტის ერთ-ერთი გადამწყვეტი ეტაპი, როდესაც უკვე სკოლები ირჩევენ საკუთარ თვითმმართველობებს, ანუ რეალურად პროექტი გადადის თავის მეორე ეტაპზე, რაც გულისხმობს უკვე არჩეულ თვითმმართველობის გაძლიერებას და მხარდაჭერას. დიდი მოლოდინით ველოდებით, თუ ვინ იქნებიან უკვე დაკომპლექტებულ თვითმმართველობაში, რამდენად მოხდებიან ჩვენ მიერ უკვე ერთგვარი უნარჩვევებით აღჭურვილი ბავშვები, ამის შემდეგ გავაგრძელებთ, ანუ ჩვენი ცენტრი, ბავშვთა დახმარების ეროვნული ცენტრი გააგრძელებს არჩეულ თვითმმართველობებთან თანამშრომლობას. ისე მეტი მეტნაკლებად მაქვს და იმიტომ ვიტყვით, რომ თვრილო თვითმმართველობა არის ძალიან მნიშვნელოვანი სკოლის მოსწავლეთათვის, ყველასთვის, რადგან სწორედ აქედან იწყება ჩვენი უკეთესი მომავალი და ყველასთვის ერთნაირად მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე. ყველანი მოუთმენლად ველოდით ამ დღეს, მოამზადეთ რაღაც სლოგანები გავაკეთეთ სკოლაში და ყველანაირად მოცადეთ, რომ ეს ყოფილიყო გამორჩეული და თვრილო წარმატებით ჩატარდება ეს არჩევანი. აიო, ხან წარმატებით გისურვებთ.